გამარჯობა, ჩემო ძვირფასო მსმენელო. წელიწადის ამ შესანიშნავ დროს უნდა წესით თავისუფალი დრო გარეთ გავატაროთ, რათა ბუნების სილამაზე შევირგოთ. მე კი დღეს, როგორც გამონაკლისი, გთავაზობთ ძალიან საინტერესო მედიტაციას და ძალიან საინტერესო სტუმარს წარმოგიდგენთ, რათა ჩვენ დღეს ჩვენი ფოკუსი, ჩვენი ყურადღება ჩვენსკენ შემოვატრიალოთ და მოგზაურობა ჩვენი საკუთარი მეს, ჩვენი შინაგანი მეს გაცნობიერებისაკენ გავაკეთოთ. მე მრავალჯერ ვახსენე ჩემს ვიდეოებში დიდი სურათის დანახვა, ჩიტის პერსპექტივა, არწივის პერსპექტივა, ასევე შემოგთავაზეთ ტექნიკა ჩამოდის სცენიდან, რომელიც ითვალისწინებდა ჩვენი როგორც ჭვრეტელის, დამკვირვებლის როლის გავარჯიშებას. დღეს კი აი ამ როლს უფრო სიღრმისეულად გავივარჯიშებთ. როგორც ვთქვი, ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს, მარიამ სუხიაშვილი. წარმოგიდგენთ თქვენ დღეს მედიტაციას შინაგანი მეს გაცნობიერებისათვის. ეხლა მარიამს შემოვიპატიჟებ. მარიამ, გამარჯობა. გამარჯობა, მარიამ. მოგესალმები. მოგესალმებით სიყვარულით, ნანა. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემი სტუმარი ხართ და გაეცანით ჩემს მაყურებელს და რას ვაპირებთ დღეს ჩვენი გეგმაც გააცანეთ. დიდი მადლობა, ნანა ძვირფასო მოწვევისთვის. გულით მიხარია თქვენს ძალიან დახვეწილ და ესთეტიურ არხზე სტუმრობა. ბევრ ძალიან საინტერესო და პრაქტიკულ ინფორმაციას უზიარებთ ადამიანებს და მადლობა თქვენ ამ ღვაწლისთვის. დღეს რასაც ვაპირებთ ეს მედიტაცია შეიქმნა პირადი გამოცდილებით და შთაგონებაში ერთ-ერთი ჯგუფური მუშაობისას პრაქტიკული საჭიროებიდან გამომდინარე და შემდეგ შეიძინა უფრო ზოგადი სახე. სანამ პრაქტიკის შესახებ ვიტყვით, გაგეცნობით, გახლავართ მარიამ სოჰა, 38 წლის, უბრალოდ ადამიანი, საწყისი განათლებით საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, თუმცა ამჟამად სხვა სფეროებში მუშაობ ბავშვებთანაც და ამ ეტაპზე გამოვყოფდი ორ ძირითად მიმართულებას. გახლავართ ჰოლისტიკური სამკურნალო სისტემების პრაქტიკოსი, მათ შორის აიურვედას და ასევე გაცნობიერების პრაქტიკების და mindfulness-ის ფასილიტატორი. mindfulness-ის ზუსტი შესაფერი ტერმინი ქართულში არ გვაქვს, შეიძლება ამას უწოდოთ გონიერი სიფხიზლე ან ცნობიერი ყურადღება. ამ სფეროში დიდი ხანია ვარ და შესწავლილი მაქვს მრავალი ტექნიკა, მეთოდი სხვადასხვა მიმართულებებიდან, როგორც დასავლური, ანუ სეკულარული გამოყენებით, ასევე უფრო ღრმა სულიერი დატვირთვით და მოხარული ვარ დღეს შემოგთავაზოთ ჩემი ერთ-ერთი პრაქტიკული სავარჯიშო მედიტაცია, საკუთარი მეს გაცნობიერება. გაცნობიერებაში მოდი ვიგულისხმოთ ისეთი მდგომარეობა, როცა გავიგებთ არა მხოლოდ ინტელექტუალურად, არამედ მთელი არსებით შევიგრძნობთ და ჩავწვდებით ობიექტის არსს და მოხდება მისი მთლიანად გათავისება ყველა დონეზე. და ამ შემთხვევაში ეს ობიექტი იქნება თავად ჩვენი საკუთარი მე. ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენივე თავი. თუ რისთვის არის ეს გაცნობიერება, რა სასიკეთო ნაყოფები მოაქვს, როგორ შეიცვლება ამის შედეგად ადამიანის ცხოვრება, მოდი დაეთითოეულმა ჩვენგანმა ეს პირადი გამოცდილებით გააცნობიეროს. თქვათ მხოლოდ ძალიან მოკლედ, რომ როდესაც მოხდება საკუთარი მეს გაცნობიერება, ადამიანი აღმოაჩენს თავის ასე უწოდოთ ცენტრს.
და უკვე ამ გაცნობიერებული ცენტრიდან იწყებს ცხოვრებას და ის ბუნებრივად ხდება ძალიან დაბალანსებული, დამშვიდებული, ხდება შიშებისგან, ბლოკებისგან, ნეგატივებისგან გათავისუფლება და განკურნება. ცხოვრებას სულ სხვა ახალი გემო და ელფერი ეძლევა და ახალი სივრცე, ახალი განზომილება ემატება. საკუთარი ცენტრიდან ცხოვრება კი მშვენიერია და მარტივია, მაგრამ მარტივი არაა თავად ამ ცენტრის პირველად პოვნა და შემჩნევა, აღმოჩენა. და აი სწორედ ამიტომ ეს მარტივი მედიტაცია შეიძლება დაეხმაროს მათ, ვინც საკუთარი თავის ძიების პროცესშია, ხოლო ვისთვისაც ახალია მედიტაციის სფერო საერთოდ, ასევე მათთვისაც არის ეს პრაქტიკა, რადგან არის ძალიან იოლი მეთოდი ინტროსპექციისთვის, ანუ ყურადღების ფოკუსის საკუთარ თავზე მიმართვისთვის. ეს არის ერთგვარი დასაწყისი ღუზის ჩასაშვები ადგილის პოვნა საკუთარი თავის სიღრმეში. დიდი მადლობა მარიამ და მე ვიტყვი რომ ჩვენ ჯობია ჩვენს მსმენელს დავემშვიდობოთ ეხლავე, რადგან მედიტაციის შემდეგ იქნება დაახლოებით 1 წუთი სიჩუმე, რომ ეს ჩვენმა მსმენელმა იცოდეს. და გარდა ამისა, ამ დროს ამოტივტივებული მოგონებების მოსანიშნებლად მე გირჩევთ რომ ყველამ საწერკალამი მოიმარჯვოთ, რადგან ეს რაც ამოტივტივდება შეიძლება მალე დაგვავიწყდეს და შევქმნათ როგორც შესაძლებელი არის სასიამოვნო გარემო, სანთელი ავანთოთ თუ შესაძლებელია და მე ვიტყოდი რომ მე თვითონ ისე მასიამოვნა მარიამის მედიტაციამ, რომ მე უკვე ორჯერ მოусმინე და ეს არის კიდევ განმეორებით მოსასმენი, რადგან ყოველი მოსმენისას სულ სხვა რაღაცას აღმოვაჩენთ. კიდევ დიდი მადლობა მარიამ და ნიშნავს რომ ეხლა შენ თქო მე შევცვლი აქ და დავემშვიდობებით დიდი მადლობა ასევე ჩვენს მსმენელს ყურადღებისათვის. გისურვებთ სასიამოვნო მოგზაურობას თქვენი საკუთარი მეს გასაცნობიერებლად. მოაწყე შვიდი და ჰარმონიული გარემო. დაჯექი მოხერხებულად, კომფორტულად, სასურველია სწორი ხერხემლით. მცირე ხნით დაივიწყე ყოველგვარი ვალდებულებები, უთხარი ასე შენს თავს. შენი საზრუნავი მთლიანად დასრულებულია და ყველაფერი სრულყოფილად შესრულებულია. ხვალე მიზრუნოს ხვალისა. მე კი ვარ ახლა მთელი ყურადღებით აქ. დაიწყე ხელები მუხლებზე, დახუჭე თვალები და ყურადღება მთლიანად შემოიტანე შენს სხეულში. იგრძენი სხეულის სუნთქვა. შევასრულოთ რამდენიმე ღრმა ჩასუნთქვა ამოსუნთქვა. ჩავისუნთქოთ ღრმად, ამოვისუნთქოთ შვებით. ჩასუნთქვა ღრმად, ამოსუნთქვა განთავისუფლებით. ჩასუნთქვა, დუნდება და ეშვება სხეული. ამოსუნთქვა, შვიდდება, გონება. ახლა მიუშვათ სუნთქვის პროცესი თავის ნებაზე. აღარ ჩავერიოთ. მხოლოდ მცირე ხანს სიჩუმეში დავაკვირდეთ, როგორ სუნთქავს სხეული თავისით. შევიგრძნოთ ჰაერის შეხება ნესტოებთან. მისი ტემპერატურა,
მისი შემოსვლა და გასვლა. სხეული მოდუნებულია, გონება მშვიდია. ამ მდგომარეობაში მოდი გადავავლოთ თვალი მთელ ჩვენს განვლილ ცხოვრებას. ჩაუღრმავდეთ და დავინახოთ, რა შეიცვალა ჩვენში დაბადებიდან აქამდე და რა არის ის, რაც არ შეცვლილა. გაიხსენე შენი თავი, როცა იყავი პატარა ბავშვი, დაახლოებით 5-10 წლისა. როგორი იყო შენი ცხოვრება მაშინ? გამოყავი ამ პერიოდიდან ერთი რომელიმე სასიხარულო მოვლენა, რამაც გაგაბედნიერა. დადებითი შთაბეჭდილება მოახდინა და შენს მეხსიერებაში დაიდო ბინა. თქვათ, სათამაშო გაჩუქეს, რომელიც გამორჩეულად შეგიყვარდა. ან სადმე წაგიყვანეს. ან იქნებ, დედის ნაზი ალერსი გაგონდება თბილად. გააცოცხლე ეს სცენა, რაც შეგიძლია ცხადად. იგრძენი ყველაფერი, რაც ხდება ამ მოვლენაში. განიცადე ახლიდან ეს სიხარული. და ახლა იგრძენი შენი მე ამ ყველაფერში. ანუ დააკვირდი, როგორ აღიქვამ საკუთარ თავს, შენს მყოფობას 5 წლის ასაკში. ახლა გამოჰყევი შენს ცხოვრებას და შედი დაახლოებით 12-13 წლის ან მოზარდობის პერიოდში. როგორი ხარ ამ დროს? როგორი ხასიათი გაქვს? როგორი ინტერესები იკვეთება შენს პიროვნებაში? როგორი შეხედულებები გიყალიბდება სამყაროზე? ახლა გაიხსენე ამ ასაკში მომხდარი რაიმე მოვლენა, რამაც ტკივილი ან წყენა მოგაყენა. იქნებ ეს იყო მეგობართან ან სხვა საყვარელ ადამიანთან განშორება. ან იქნებ სკოლიდან გახსენდება რაიმე გულსატკენი ამბავი. იგრძენი, როგორ ცოცხლდება ეს სევდიანი მოგონება შენს ცნობიერებაში. რას განიცდის შენი მე ამ დროს? ანუ რას გრძნობ თავად შენ ამ ასაკისა? და ახლა იგრძენი, ვინ გრძნობს ამ ყველაფერს? ნუ დაუწყებ ძებნას ვინმეს განსხვავებულს, გამორჩეულს, უცხოს. ვინ გრძნობს, უბრალოდ ნიშნავს, იგრძნო შენი ყოფნა, როგორც მგრძნობელისა ამ მოვლენაში. კვლავ განაგრძე ცხოვრების გზა და ახლა შენი ცნობიერების სინათლე შეაჩერე ახალგაზრდობის წლებზე. ვინ ხარ ამ პერიოდში? იქნებ სტუდენტი ხარ, ან მოგზაური, ან ხელოვანი, ან მუშაობ რომელიმე პროფესიით. შეადარე მოზარდობის ასაკს. რამდენი რამ შეცვლილა შენში? შენი გემოვნება იგივეა, რაც ბავშვობაში? თუ აღარ? შენი მიზნები, მისწრაფებები? რა აზრები ჭარბობს ახლა შენში? როგორია შენი ურთიერთობები? იქნებ ძლიერად გიყვარს ვინმე. მოდი, გამოარჩიე ამ ასაკიდან ერთი საინტერესო, უჩვეულო მოვლენა. ყველას გადაგხვდენია თავს რაიმე არაორდინალური. გაიხსენე, რამე სასწაულის მსგავსი,
რამაც შენში აღფრთოვანება, გაოცება გამოიწვია და ღრმა შთაბეჭდილება დატოვა. გრძნობ ამ ეპიზოდს სიცხადით. თუ კი, ახლა ამ ყველაფერში შენი თავი იგრძენი. ვინც ამას შეიგრძნობ. ეს ხომ ხარ ისევ შენ. ახლა კი თვალი გადაავლე შენს ახლანდელ ცხოვრებას. ვინ ხარ? რას საქმიანობ? ვინ არიან შენს ცხოვრებაში? ყავს ოჯახი, ნაცნობ მეგობრები, რა როლი გაქვს ადამიანებისთვის? ხარ დედა, მამა, შვილი, მეუღლე, და, ძმა, ნათესავი, მეგობარი, თანამშრომელი, თანაშემოქმედი. გაქვს პროფესია? რა ხარ? რას ემსახურება შენი ცხოვრება? რითია შევსებული შენი ყოველი დღე? რამდენი რამ გამოიარე დღევანდელ დღემდე? რამდენი განსაცდელი, ტრანსფორმაცია. წუხარება და სიხარული მუდმივად ენაცვლებოდნენ ერთმანეთს. და აი, გაქვს უკვე ზრდა სრული პიროვნება. და ახლა შეადარე შენი დღევანდელი თავი, შენ თავს 18-20 წლის ასაკში, შენ თავს მოზარდობაში და შენ თავს ბავშვობაში. როგორ მუდმივად ვითარდებოდი, როგორ იცვლებოდა შენში აზრები, სურვილები, შეხედულებები, მისწრაფებები. ნამდვილად აღარ ხარ ისეთი, როგორიც იყავი 16 წლის ასაკში. და მაინც იგრძენი ახლაც, აი ამ მომენტში, ამ საკრალურ წამს, შენი თავი. უბრალოდ იგრძენი, რომ ხარ. ამ იდენტობების გახსენების გარეშეც არსებობ. მხოლოდ ეს ყოფნა შეიგრძენი. და ახლა შეადარე ეს ახლანდელი ყოფნობის განცდა იმ დანარჩენს, როცა ასევე შენს ყოფნას შეიგრძნობდი 5, 10, 20 წლის ასაკში. არის რაიმე განსხვავება ამ ყოფნებს შორის, მიუხედავად წლების დინებისა, მოვლენათა ცვლისა. შეიცვალა განა რამე შენში, შენს საკუთარი თავის აღქმაში. დააკვირდი, შეადარე და აღმოაჩენ, რომ აბსოლუტურად არაფერი შეცვლილა, რომ შენ ისევ შენ ხარ, ზუსტად იგივე, რაც იყავი ბავშვობაში და რაც ხარ ახლა. მხოლოდ შენი პიროვნება შეიცვალა, განვითარდა, ჩამოყალიბდა, შენი სხეულიც შეიცვალა, გარესამყაროც ძალიან შეიცვალა, მაგრამ შენ კი არც მეტი, არც ნაკლები, ისევ შენ ხარ. სწორედ ის შენ, ვინც ახლა ამას ისმენ, ვინც ახლა სუნთქავ, ვინც ახლა მედიტირებ. იგრძენი იგივეობა შენი, უცვლელობა შენი, უასაკობა შენი ყველა ასაკში, ყველა როლსა და ყველა მოვლენაში, სასიხარულოსა თუ სამწუხაროში. იგია შენი უცვლელი ცენტრი, ასეთი უბრალო და ამავე დროს ასეთი მყარი. იგრძენი შენი თავი, განიცადე შენი არსებობა, რომ ხარ, ცოცხლობ. ესაა შენი მუდმივი მყოფობის განცდა, რომელსაც სულ გრძნობდი მთელი ცხოვრების მანძილზე და გრძნობ ახლაც. უბრალოდ ადრე ამას შეიძლება ყურადღებას არ აქცევდი და ვერ ამჩნევდი.
სწორედ ამ მეთი აღიქვამდი მთელ სამყაროს, ხოლო თავად ამ მეს აღქმა კი არასოდეს მოგვსვლია აზრად, რადგან ის იყო ყველაზე უფრო ბუნებრივზე ბუნებრივი, ჩვეულებრივზე ჩვეულებრივი მე. ახლა უკვე იცი, რომელ მეზეა საუბარი. ეს მე ისედაც ხარ და არ გჭირდება ძიება რაღაც უცნაურის, არაბუნებრივის, არც ლოდინი სასწაულის გამონათების. უბრალოდ გაბედე, მიიღე და აღიარე, რომ ეს მე ნამდვილად შენ ხარ. და ახლა მხოლოდ ის ხარ რჩება, რომ ჩაუკვირდე ამ გრძნობას, მეს, ჩაუღრმავდე საკუთარი თავის აღქმას, ჩაყვე შენი ყოფნის განცდას, შენი სიცოცხლის დინებას, განთავისუფლდი და უბრალოდ იგრძენი, რომ ხარ ცოცხალი, ხარ სიცოცხლეში. დაიჭირე და მიხევი ამ სიცოცხლის მარადიულ ნაკადს და აღმოაჩინე უკიდეგანო სამყარო შენს შიგნით. საიდან ვლინდება ის? სადაა მისი ცენტრი? ამ სამყაროს ავლენ შენ თავად, ყოველწამიერად ახალს, შენი ცნობიერების ცენტრიდან. მაშ იგრძენი, ვინ ხარ და რა ხარ და იგრძენი შენში ეს სამყარო, ეს ნაკადი და იყავი ეს სიცოცხლე.